Birthday to you, happy birthday to you, happy birthday dear Omar, happy birthday to you. აუ, როიალი არ მუშაობს. ჩვენო ლამაზო და საყვარელო ომარს იტო, გილოცავ დაბადების დღეს, გაიზარდე დიდი ბიჭი. ომარ, გილოცავ დაბადების დღეს, მრავალს დაესწარი. გულით გისურვებ, რომ მიგეღწიოს იმ მიზნებისთვის, რომელიც ჩაფიქრებული გაქვს და რომელიც შენს, ასე ვთქვათ, პროფესიულ თვითრეალიზებას, არ ვიცი, გამოაჩენს და სხვებსაც დაანახებს თუ როგორი კარგი ადამიანი ხარ ჩვენთვის და არა მარტო ჩვენთვის. ომარ, ტყივეთ. პირველ რიგში ბოდიშს გიხდი ჩემი არეულობთა დღისთვის. მგონი არ ჩანდა, მაგრამ ზარით გამოვაჩინე. ხო, მაგრამ არა მგონი ეს გაგიკვირდეს და ამას შეგაწუხოს, იმიტომ რომ შენც არა ნაკლებ არეული ხარ, ჩემი არ იყოს. ხო. მოკლედ გილოცავ დაბადების დღეს. ანუ ორიგინალობით ვერ გამოვირჩევი, ნუ ეს ბოლო პერიოდში. ხო, რავი რაღაც, ხო და მართლა გილოცავ, ოღონდ მთელი გულით და ძალიან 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 მიყვარხარ. და რავი, ასეთ მოკლე ხანში შენაირი მეგობრის გაჩენა მართლა ძალიან მაგარია. მართლა. ხო და ეხლა რაღაც უაზრად ვიჭყანები. გილოცავ. და მინდა რომ კიდევ ძალიან ძალიან ბევრჯერ მოგილოცო. უფრო მაგრად და მაგრად. გილოცავ ომარ, რა ვიცი, აბა ესე იგი, კარგ ეგზისტენციას გისურვებ ამ წელში და ყველაფერ საუკეთესოს, ძალიან მიყვარხარ. ყველას ძალიან უყვარხარ და რავი, დანარჩენს მერე გეტყვი კიდე რა. გაზაფხულის მშვენიერ დღეს. დღეს არის ომარის დაბადების დღე. ომარი გახდა ალბათ 24 წლის და მინდა ვუსურვო და მინდა გისურვო კიდევ მრავალი 24 წელი. ნუ 100 წელზე მეტი პრინციპში არ გინდა, 100-იც გეყოფა რა. და ნუ მე შენ მომავალს ვხედავ სადღაც National Geographic-ის რაღაც ფოტოგრაფად. კიდევ ის რომ იქნები ძალიან წარმატებული ალბათ შენს პროფესიაში, ალბათ შენ გექნება კარგი კარიერა, იქნები ძალიან ესე ვთქვათ კარგი მეოჯახე ბიჭი და მინდა რომ რა ვიცი, შემდეგ ანუ როცა პროფესიულად განვითარდები, მინდა რომ მეც დამასახლო და რამე სამსახური დამომიძებნო. ომარ, გილოცავ, ბედნიერებას და წარმატებებს გისურვებ როგორც პროფესიულ, ასევე პირად საქმეში და მადლობა რომ არ გეზარება და ყოველთვის მზად ხარ რომ გაგვყვე ნებისმიერ ადგილას ნებისმიერ გადაღებაზე. წარმატებები. ომარ, ჩემო ძვირფასო მეგრელო ძმაო, გილოცავ დაბადების დღეს. წოწო, ჩვენო გაჯერებობის ტატვესო. ესე იგი, ეხლა რა მინდა გისურვო? პირველ რიგში თავზე თმა და თავში კარგი იდეები, ბევრი ფული ბანკში, ერთი ქოხმახი რაღაცა პატარა ბორა-ბორაზე, ამ ქოხმახთან რო იყოს ერთი კარგი ჰამაკი და ამ ჰამაკში ერთი კარგი ქალი, აი ისეთი ჩვენ რომ მოგვწონს. ხო, კიდე რა, გულში სიყვარული და მეტი რაღა გინდა ეხლა. მეც ვერაფერს ვეღარ გისურვებ უკეთეს. You know, it doesn't make much sense. There ought to be a law against anyone who takes offense at a day in your celebration. Because we all know in our minds that there ought to be a time that we can set aside to show just how much we love you. And I'm sure you will agree, couldn't fit more perfectly than to have a world party on the day you came to be. Happy birthday to ya. Happy birthday to ya. Happy birthday, happy birthday to ya. Happy birthday to ya. Happy birthday. Well, I never understood how a man who fights for good could not have a day that would be set aside for your recognition, because it never should be. Just because some cannot see the dream as clear as he, and that they should, that it's become an illusion. And yes, you left a mark on every heart here in Hyde Park. You are the brightest star. Happy birthday, Madiba. Happy birthday to ya. Happy birthday to ya. Happy birthday to ya. Happy birthday to ya. Happy birthday. Why has there never been a holiday where peace is celebrated all through the world? Happy birthday to ya. Happy birthday to ya. Happy birthday to ya. Happy birthday to ya. Happy birthday from you two. Two of you two.